უკვე ერთი წელია საქართველოში საბჭოთა სიმბოლიკას კანონით ებრძვიან. საბჭოთა წარსულთან გამომშვიდობა პარლამენტმა თავისუფლების ქარტიით ცადა. საბჭოთა სიმბოლიკა უკვე მოაშორეს რამდენიმე შენობის ფასადს. ის, რაც შენობებზე აკრძალულია, მშრალ ხიდზე თავისუფლად იყიდება. თავისუფლების ქარტიის ძალაში შესვლის შემდეგ მოხსნეს რუსთაველზე, კინოსახლის თავზე აღმართული დიდი საბჭოური ვარსკვლავი. გადაფხიკეს პარლამენტის ფასადზე გამოსახული გერბი. ჯერ უცვლელია ვერის ხიდის ვიკულები. მშრალ ხიდზე ლენინის და სტალინის სურათები კვლავ აქტუალურია. როგორც მოვაჭრეები ამბობენ, საბჭოთა სიმბოლიკის სამკრძალველი კანონის მიუხედავად მათ მიმართ საზოგადოების ინტერესი არ შემცირებულა. კერძო მოხმარების მიზნით საბჭოური სიმბოლოების კიდვა-გაკიდვა ნებადართულია. მყიდველები უცხოელები და კოლექციონერები არიან. მშრალ ხიდზე მოდიან ისინიც, ვინც საბჭოთა ნოსტალგიას განიცდის. ფასები სიმბოლურია. სამკერდენიშნები 1-დან 10-მდე ღირს. აქ ყველაზე ძვირი გენერლების სამოსია. გენერლის ფორმა კაი ფასებში იღებენ, 200 ლარი. გენერლის ფორმა, ესე იგი კიტელი, შარვალი და ისა ხუდი. მერე კიდე შავი ზამთრის ოფიცერსკი ქუდები 100 ლარად იყიდება, მაგრამ ძალიან იშვიათად შემოდის. უნდა იკრძალებოდეს თუ არა ყოფილ საბჭოთა ქვეყნებში საბჭოთა სიმბოლიკა. აზრი ორად იყოფა. საქართველოს თავისი დატვირთვა, თავის სიმბოლო აქვს და არ ჭირდება საბჭოთა კავშირის სიმბოლო. აი მაგალითად სემონები ჩემიძენდე ამას. იმიტომ რომ ეს მაინც ისტორია, ხო? ლენინი და სტალინი უკვე ისტორია. მე მინდა რომ ჩემმა შვილიშვილმა იცოდეს ვინ იყო ლენინი, სტალინი, გინდაც მარქსი და ენგელსი, რომ წარმოდგენა ჰქონდათ მათ იდეებზე. საზოგადოების უმრავლესობა მიიჩნევს, რომ საბჭოთა სიმბოლიკის აკრძალვა ბევრს ვერაფერს შეცვლის. მთავარი პრობლემა საბჭოთა მენტალიტეტია.